მოგესალმებით, ბიტკოინი ყურებთ სამხრეთის კარიბჭეს ახალგაზრდულ გადაცემას სტუმრად ვაკოსთან, მე მისი წამყვანი ვაკო ციკლაური ვარ. დღეს ჩვენ ახალგაზრდული ფესტივალის Brave Kids-ის შესახებ ვისაუბრებთ, რომელსაც ახალციხე უკვე მერვე დღეა მასპინძლობს. დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმრები კი ფესტივალის ახალციხელი მასპინძლები თამარ კელაპტრიშვილი და თამარ კიკნაძე არიან, თუმცა ვიდრე გადაცემას დავიწყებდეთ, ნახოთ ჩვენს მიერ მომზადებული სიუჟეტი Brave Kids-ის გახსნის შესახებ. Irani, Poloneti, Somkheti da Sakartvelo. Am shezakhilebit gaixsna 26 ივნის ახალციხეში ბავშვთა საერთაშორისო ფესტივალი Brave Kids-ი. Ეს შეისწავლეს ერთმანეთის სიმღერები, ერთმანეთის ცეკვები. აი როცა ახალციხელები გალა კონცერტს ნახავენ, თვითონ მიხვდებიან თუ ერთ კვირაში რასაცაულების მოხდენა შეიძლება. როდესაც ირანელი და პოლონელი ბავშვები ქართული ავდანას ყერიან. 21 კაციანმა ჯგუფმა ადგილობრივ ახალგაზრდებთან ერთად ქალაქის ცენტრალურ პარკში სხვადასხვა წარმოდგენა გამართეს. გადავწყვიტეთ, რომ საქართველოში ჩაგვეტარებინა ეს ფესტივალი. ჩვენ ყველაფერი მოგწონს ქართული. სხვადასხვა ქვეყნიდან ჩამოსული ახალგაზრდები ამბობენ, რომ ქართველები სტუმართ მოყვარეობით მოიხიბლნენ. მე მომწონს თქვენი სიმღერები და ცეკვები, აქ ყველაფერი კარგია. All the people in here. ძალიან კარგია, იმიტომ რომ ეს სხვადასხვა ქვეყნის ბავშვები ვიცნობთ ერთმანეთს და სურს რომ ყოველ წელს ჩატარდეს ესეთი კონცერტები. აქამდე ამ ქვეყნის შესახებ ბევრი არაფერი ვიცოდი. მიხარია რომ აქ ვარ და ქართველები გავიცანი. Brave Kids-ის ახალციხეში ჩატარების იდეა ასოციაცია ტოლერანცია ეკუთვნის. ფესტივალი პოლონეთის საგარეო საქმეთა სამინისტროს, კულტურის სამინისტროსა და ადგილობრივი თვითმმართველობების პატრონაჟით ხორციელდება. ფესტივალის დასკვნითი კონცერტი ახალციხის ციხეზე 28 ივნისს გაიმართება. ჩვენ დავბრუნდით ეთერში, მე მაყურებელს შევახსენებ, რომ ეს არის სამხრეთის კარიბჭეს ახალგაზრდული გადაცემა სტუმრად ვაკოსთან. დღეს ჩვენ ახალგაზრდული ფესტივალის Brave Kids-ის შესახებ ვისაუბრებთ. მოგესალმებით კიდევ ერთხელ, მადლობა რომ ხართ დღეს ჩემი გადაცემის სტუმრები. მოდი თაკო შენგან დავიწყოთ, მოგიყევი ახალგაზრდული ფესტივალის შესახებ. რა არის მისი იდეა, ვინ მონაწილეობს, როდიდან ჩაერთო საქართველო ამ ფესტივალში და დანარჩენ შეკითხვებს უკვე შემდეგ. მოგესალმებით, ძალიან ძიმადლობა პირაქში მოაწვევისთვის. Brave Kids-ი ან მამაც ბავშვები, ეს დაიწყო პოლონეთში 2009 წელს და შემდეგ ამ შემდეგ მან მიიღო ტრადიციული სახე. აქ მონაწილეობენ თითქმის მსოფლიოს ყველა ქვეყნიდან ბავშვები. დაახლოებით 800 მეტმა ბავშვმა მიიღო უკვე დღემდე მონაწილეობა ამ პროექტში და მან მისი მთავარი იდეა ის არის, რომ ბავშვებმა გაიცნონ სხვადასხვა ქვეყნის კულტურა, ტრადიციები, დაუახლოვნენ ერთმანეთს რასაკვირველი და შემდეგ უკვე გამოიყენონ და თავიანთ ქვეყანაში დაბრუნების შემდეგ გააცნონ თავიანთ თანატოლებს. თუ რა ნახეს იქ, რა კულტურის მატარებელი მთლიანად მსოფლიო. ამაში საქართველო ანუ წელს არის პირველად მასპინძელი, მაგრამ მანამდე საქართველოდან მიდიოდნენ ბავშვები და მონაწილეობას ღებულობდნენ. აგერეთ თამარც არის მონაწილე, რომელიც 2013 წელს იმყოფებოდა პოლონეთში, ვროცლავში და ის იყო ერთ-ერთი მონაწილე და მამაცი ბავშვი ამ პროექტის ფარგლებში. ამ პროექტის მთავარი მესეჯი ეს არის მშვიდობა, ტოლერანტობა, მეგობრობა და ეს ბავშვები არიან ელჩები, ასე ვთქვათ, მშვიდობის, ესე ვთქვათ. გასაგებია, რატომ შეერჩიეს ახალციხე? ახალციხე შეერჩიეს იმიტომ, რომ ახალციხიდან უკვე 2 წელი აქამდე იგზავნებოდა ბავშვები და თვითონ ორგანიზაციის მხარდაჭერაც იყო ახალციხის ორგანიზაციიდან და შესაბამისად ახალციხის ორგანიზაცია შეირჩა ერთ-ერთ მასპინძლად. ეს არის ტოლერანტი სამთავრობო ორგანიზაცია, ტოლერანტი, რომელიც მისი ორგანიზებით წარდება. 2012 წლიდან გზავნიდა ბავშვებს, ბავშვთა ჯგუფს პოლონეთში იქ შესასრულების დასაღებად. შენ იყავი ამ ფესტივალის მონაწილე, ხო? როგორ ხედავ ამ ფესტივალის მთავარ დატვირთვას? თავი დატვირთვა არის ის, რომ გაიცნოს სხვადასხვა რელიგიის, ეთნოსის თუ ქვეყნის წარმომადგენლები, მათთან მიხვდა, რომ ისინი არაფრით არ განსხვავდებიან შენგან და უბრალოდ ხალხს უჩვენო კარგი წარმოდგენა და ქართველებს, პოლონელებს, ნებისმიერ ქვეყნის წარმომადგენლებს უჩვენონ, რომ ჩვეულებრივად შეიძლება ორი კულტურის გაერთიანება, ან ორზე მეტი კულტურის გაერთიანება და ერთ კარგ შოუს წარმოდგენა. თაკო, ქალაქი როგორ შეხვდა ამ წამოწყებას? აი ოჯახებში როგორ გადანაწილდნენ ეს ბავშვები? ამის შესახებ რომ გითხრა. ან ზოგადად ოჯახები შეერჩა იყო ცოტა რთული, იმიტომ რომ ქალაქი არის პატარა, ისეთი დიდი არ არის მაგალითად როგორც პოლონეთში ქალაქი ვროცლავი და ამიტომ რთული იყო ამის შეერჩა, მაგრამ ან ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ ოჯახებს, რომაც უმასპინძლა ამ ბავშვებს და ისინი არიან ერთ-ერთი მთავარი მონაწილეები ამ პროექტის, იმიტომ რომ ამ ოჯახების გარშე არ ვიცი რა იქნებოდა, იმიტომ რომ ბავშვები ან ვერ დაბინავდებოდნენ ფაქტობრივად, მაგრამ
გახდა ისე, რომ ძალიან კარგი ადამიანები გამოჩნდნენ, რომელთაც სურს, რომელმაც სული გამოთქვეს იმისთვის, რომ ემასპინათ ამ ბავშვებს და დღეს ძალიან კარგად არიან, დაახლოვდნენ იმ ოჯახის ბავშვებთან და როგორც დებიძმები ისე არიან. ხო, მით უმეტეს, რომ ჩვენ გვითხრეს, რომ პოლონეთში როდესაც პირველად ჩატარდა ეს ასეთი რაღაც, ძალიან გაუჭირდათ ოჯახების მოძებნა, იმდენად რომ ვერ მოძებნეს უბრალოდ ოჯახები, ვერავინ ვერ გაწია ეს რისკი და ჩვენ მართლა მამაცი ოჯახები ყავს, იმიტომ რომ ეს რისკი აიღეს თავზე. თქვენ არაერთი ბავშვს უმასპინძლეთ, აი მოდი გითხარით, როგორი იყო ეს პირველი ემოცია, შეხვედრა და არაერთი მეგობარი გაიჩინეთ ამ ფესტივალიდან, ამის შესახებ როგორ გესაუბრეთ? პირველი ემოცია იყო ძალიან დადებითი, იმიტომ რომ ბავშვები აღმოჩნდნენ ძალიან ადვილად საურთიერთო ბავშვები და შემდგომსაც პირველი ემოცია იყო ძალიან დადებითი და ახლაც ისე დავამეგობრდით უკვე, რომ საერთოდ სულ ერთად ვარ, სულ ერთად ვინდა რომ ვიყოთ და როდესაც დროცა არა გვაქვს იმის, რომ ერთად ვიყოთ, ყოველთვის ვცდილობთ რომ ერთმანეთს დავეკონტაქტოთ და ყველანაირად და დარწმუნებული რო ეს გაგრძელდება ჩვენს სოფლის ბოლომდე. ძალიან კარგი. ფესტივალის ფარგლებში ამ დრო დღის განმავლობაში თაგუ რა ჩატარდა და სად იყავით ამის შესახებ რომ გითხრა და მომავალზე უკვე გადაცემის დასასრულს. პირველად ჩვენ წავედით ადიგენში, იქ იყო ანუ ახალგაზრდული ცენტრი, იქ ჩავატარეთ ჩვენი ღონისძიება, ასე მოეწონეს ზარზმიდან იყო ჩამოსულები ცეკვის ჯგუფი, მათ ერთად ჩავატარეთ ღონისძიება, ვაჩვენეთ იქ ახალ ხალხს, ასევე გვესწრებოდნენ უნაშეზღუდული ადამიანები, ისინი ჩაერთვნენ ამაში, მოკლედ ძალიან ძალიან კარგი დრო გავატარეთ. ასევე გუში მქონდა ცენტრალურ პარკში პატარ-პატარა ღონისძიებები, ასევე ეს ვთქვათ მარში გქონდა, მოვიარეთ მთელი ცენტრალური ახალგაზრდა. კი, გუში გაიხსნა, გავაგებნიოთ ხალხს, რომ ჩვენთან არიან ბავშვები ჩამოსულები, ვინ არიან, რა არიან და ასევე მთავარი იდეა ის იყო, რომ გვეცნობინებინა ხალხისთვის, რომ ხვალ 6 საათზე რაბათში ტარდება გრანდიოზული ღონისძიება და აუცილებლად უნდა მოვიდნენ, რომ არ უნდა გამოტოვონ ესეთი რამ. გასაგებია. თამარ, მოდი მონაწილეებისთვის, აი რას ნიშნავს შენთვის ეს ფესტივალი და ზოგადად რას აძლევს ქალაქს მსგავსი სახის ფესტივალი? როგორ ჩემთვის ეს ფესტივალი ნიშნავს ძალიან ბევრს. პირველ რიგში იმას, რომ ტოლერანტობის ძალიან დიდი შეგრძნება მომცა ამ ფესტივალმა. მეორე იმას, რომ ძალიან ბევრ ქვეყანაში თუ ჩავალ არ დავიკარგები, იმიტომ რომ ყოველთვის მეყოლებენ ეს ადამიანები, რომლებიც დამხმარებიან და ზოგადად ქალაქს იმას მისცემს, რომ პირველ რიგში ამ ბავშვებს ძალიან გაუკვირდათ რამდენად ხარდაჭერა რამხელ მხარდაჭერა ქონა ქალაქისგან და ისინი ჩავლენ თავიანთ ქვეყნებში და მოუყვებიან ყველაფერს, რომ საქართველოში არის ასეთი ქალაქი, რომელიც ამხელა ასეთი ქალაქი, რომელიც ამხელა მხარდაჭერა დაანახა ამ ბავშვებს. და ზოგადად პოლონეთში ეს ფესტივალი არის ძალიან პრესტიჟული და თუ ეს ფესტივალი სისტემატურ სახეს მიიღებს, ჩვენი ქალაქი ბევრად უფრო მთელ მსოფლიოში გახდება ცნობილი, თუ რა თქმა უნდა გვექნება შესაბამისი მხარდაჭერა. სწორედ მაგაზე მინდა გკითხო, თვითონ ახალ ციხისთვის რამდენად მნიშვნელოვანია ეს ფესტივალი? ჩვენ არა ვართ განიბიურებული მსგავსი სახის ფესტივალით, აი ამაზე ე ანუ ეს ახალციხელი პირველად, ანუ საქართველოს ეს პირველი ქალაქი, რომელიც მასპინძლობს ესეთ ღონისძიებას. ზოგადად Brave Kids არის ძალიან ცნობილი საზღვარგარეთ და ჯერ კიდევ ვერ ვაცნობიერებთ იმას, თუ რას ნიშნავს ეს პროექტი ჩვენთვის. იმიტომ რომ ჩვენ ახალგაზრდებს გვაქვს საშუალება, რომ გავიცნოთ სხვა ბავშვები, სხვა ეროვნების ბავშვები, მათი ტრადიცია, კულტურა, დაუმეგობრდეთ მას. და ანუ მართლა ახალციხეში, ანუ ესეთ რაღაც არ ჩატარებოდა, მართლა ვართ განებიურებულები, ანუ ასეთი მსგავსი ღონისძიებების. ამიტომ არის მართლა ძალიან კარგი შანსი იმისთვის, რომ გავიგოთ უფრო მეტი სოფლიო შესახებ და ასევე მომავალ წლიდან კი გეგმება უფრო ბევრი ახალგაზრდის ჩართვა სხვა ქვეყნების ჩართვა და ეს იქნება უფრო მეტად საინტერესო, უფრო მეტად კარგი. ახლა ფესტივალის რა ეტაპზე ხართ? ახლა ზუსტად ახლა ხანს მოვჭით გენერალური რეპეტიცია საბოლოო შესრულებისა და დღეს საღამოს ქვეყნება შესრულება 6 საათზე. ხო, ძალიან კარგი. როდის იქნება დასკვნითი კონცერტი? აი მაგაზე რომ მითხრა. დღეს საღამოს. რას ნახავს მაყურებელი? დღეს საღამოს რაბათში გვექნება დასკვნითი კონცერტი, სადაც მოწვეულები იქნებიან ბავშვები ირანიდან, პოლონეთიდან, რომლებმაც 10 დღის განმავლობაში გაწიეს ძალიან დიდი შრომა იმისთვის, რომ საბოლოო შოუ ყოფილიყო იდეალური. ასევე გვაყოლებიან ჩვენი ანსამბლ მესხეთის მონაწილეები, რომლებიც ისეკვებენ ადგილობრივი ანსამბლ მესხეთის მონაწილეები, რომლებიც ისეკვებენ ქართულ ცეკვებს. ასევე გვაყოლებიან ზარზმიდან ჯგუფი და შემდგომსაც გვექნება ძალიან კარგი კონცერტი, რომელთაც ისიამონებს დარწმუნებული ვარ მთელი ქალაქი. და ძალიან საინტერესოსაც, ანუ ხედავ რომ პონელი და ირანელი ბავშვები როგორ ასრულებენ შენ ცეკვას, ქართულ ცეკვას და როგორ მღერიან. ესა აი რაღაც ძალიან ამაღელვებელი პირადად ჩემთვის გიღვიძებს.
ერთხელ როცა ვუკურავდით ხა გენეოლოგიასაც. იმიტომ რომ ანუ ყველამიც ქართული ცეკვა არის ადვილი და მართლა ამ 10 დღის განმავლობაში აი ყველაფერი ჩადეს ამ ბავშვმა რომ ისწავლოთ ეს ქართული ცეკვა. ასევე ქართული მეისწავლე ისწავლეს ირანული ცეკვა, სიმღერები, პოლონური სიმღერები და აი ძალიან საინტერესო გამოდის ეს ყველაფერი. გასაგებია თქვენი მეგობრები თუ ჩართეთ ამ ფესტივალში? კი, ანუ ჩვენ მეგობრები არიან მოხალისეები, რომელიც ეხმარებიან ფესტივალის განმავლობაში ბავშვებს, სხვადასხვა პრობლემების გადალახვაში, ასევე ვორკშოპების დროს ეხმარებიან ბავშვების ჩართვას და აქტიურად არიან ისე ჩართული. აი, ჩვენ მაყურებელს რო უთხრათ ახალგაზრდებს, რომ როგორ უნდა ჩაერთონ ამ ფესტივალში? ანუ პირველ რიგში თუ არის სამი ჯგუფი, ახალგაზრდული ჯგუფი, რომელიც ანუ არიან ხელოვნებით დაკავებული ან ნებისმიერ ტიპის ხონისკა ცეკვა, სიმღერა თუ ასე შემდეგ და თუ ისინი არიან ერთი ჯგუფი, მათ შეუძლიათ რომ ანუ დაგვიკავშირდნენ, ანუ სამომავლოდ თუ ჩატარდება კიდევ და იმედი გვაქვს რომ ჩატარდება, შემდეგ მოხდება უკვე მათი შერჩევა და მონაწილეობას მიიღებენ. და ასევე მოხალისეების ანუ გვჭირდება მათი ასე ვთქვათ CV თუ ანუ აქტიურები უნდა იყვნენ, რაც მთავარია, უნდა იცოდნენ ენა ინგლისურად, იმიტომ რომ მთავარი საკომუნიკაციო ენა არის ინგლისური და ეს არის ყველა მთავარი. წინ და ბავშვებთან ერთად შეიძლება რა თქმა უნდა. ენის ბარიერი ხომ არ ყოფილა ბავშვებში, აი იმ ოჯახებში, სადაც კატარია. თავდაპირველად იყო, სანამ ეს ბავშვებს გაიხსნებოდნენ, სანამ ოჯახებს კარგად დავახლებდნენ, მაგრამ დღეს უკვე არანაირი. ანუ ხელებით, ყველა კომუნიკაციის საშუალებით ვცდილობთ რომ გავეგმინოთ ამ ბავშვებს, თავი მესჯი ის გამოსემსაც ვცდილობთ და დღესდღეობით და ჯერჯერობით ეს ყველაფერი ძალიან კარგად გამოგდის. ანუ ასევე კარგი ის არის, რომ ბავშვებმაც იციან ინგლისური რაღაც დონეზე და ასევე ყველა ოჯახის წევრმა იცის ინგლისური, ამიტომ კომუნიკაცია ერთული არ არის ოჯახსა და ბავშვს შორის. გასაგები ამ ფესტივალიდან გამომდინარე თქვენც ხომ არ გაგიჩნდათ რაიმე სურვილი რომ თქვენს ქალაქშიც გაგეკეთებინათ სხვადასხვა ფესტივალები და მოგეწყოთ და ჩაგეწყოთ ახალგაზრდებს? ძალიან კარგი იქნებოდა ამ მსგავსი ფესტივალების ჩატარება და რაც უფრო მეტი ადგილობრივი ხელოვნური ჯგუფი თუ მუსიკალური თუ ცეკვის ჯგუფი ჩაერთვება ასეთ პროგრამაში ძალიან კარგი იქნება, იმიტომ რომ როცა ანუ ხედავ შენ კულტურას, სხვები როგორ ასრულებენ რაღაც ცეკვებს და რაღაცა, ეს ყველაფერი ძალიან საინტერესო საერთო ჯამში. ზოგადად მამაცი ბავშვები არის, მამაცი ფესტივალის ერთ-ერთი პატარა ნაწილი. Brave Festival ქვია ასეთი, რომელიც და ასევე პოლონეთში და რომელიც არის მსოფლიო დონის ფესტივალი, საიდანაც ჩადიან ძალიან ბევრი თუნდაც აფრიკის ან ისეთ ქვეყნებიდან ხალხი, რომელსაც ჩააქვთ ისეთი კულტურული ნაწილები, რომლებიც შეუძლია რომ ამ ფესტივალს უბრალოდ გადაარჩინოს. და ჩვენ როგორც ვთვით, თუნდაც ჩვენს კითხვაში არის ძალიან ბევრი ისეთი კულტურული ნაწილი, რომელიც ახლა საფრთხის ქვეშაა, გადაგვარების საფრთხის ქვეშაა და ეს ფესტივალი თუ ჩვენ გვექნება მხარდაჭერა და თუ ჩატარდება და Brave Festival-ის თუ აქ ჩამოვა, გადარჩება უბრალოდ ეს კულტურული ნაწილი. ისი მხარდაჭერაა საჭირო. ყველას ვისაც შეუძლია, ეს იქნება ოჯახების მხარდაჭერა, ეს იქნება ნებისმიერი ახალციხელის მხარდაჭერა, მერია, საელჩოები, არასამთავრობო ორგანიზაციები, თუნდაც თქვენი ტელევიზიის ყველანაირი მხარდაჭერა ჩვენთვის არის ფასდაუდებელი. ანუ აქ უნდა აღინიშნოს, რომ ახალციხის ფესტივალი ტარდება ახალციხის მუნიციპალიტეტის მხარდაჭერით და დაფინანსებით, იმიტომ რომ მათ მართლა ძალიან დიდი რაღაც გაუკეთეს და ძალიან დიდი მოწლობა მათ. გასაგებია, მოდი ვიდრე მაყურებელს დავემშვიდობებით. კიდევ ერთხელ უთხრათ, რატომ უნდა ჩაერთვნენ ამ ფესტივალში და რატომ უნდა მოვიდნენ დასკვნით წარმოდგენაზე, რას ნახავენ? კიდევ ერთხელ უთხრათ. ან დასკვნით წარმოდგენაზე მართლა ისეთ რაღაცას ნახავენ, რაც აქამდე არ უნახიათ, იმიტომ რომ ეს არის ეს ანუ პირველად ტარდება ესეთი რაღაცა ახალციხეში. გაიცნობენ სხვა ქვეყნების კულტურას, გაიცნობენ იმას, ნახავენ იმას, როგორ ასრულებენ სხვა ეროვნების ბავშვები ქართულ ცეკვებს, ტრადიციებს და რა ვიცი, ყველაფერი იქნება მართლა ძალიან საინტერესო. გაიცნობენ თუნდაც ამ ბავშვებს, იმიტომ რომ თითოეული ბავშვის ისტორია იმდენად საინტერესოა. ანუ Brave Kids-ი არ არჩევს უბრალოდ ბავშვებს, ის არჩევს მამაც ბავშვებს და თითოეულ ბავშვს აქვს ძალიან ძალიან საინტერესო ისტორია. რა სახის ისტორიები აქვს? თუნდაც როგორ რა გადალახეს იმის რომ აქ ჩამოსულიყვნენ, ან თუნდაც რა პრობლემები აქვს ხალხში, როდესაც ან ჩვენ ეს მოვისმინეთ, ჩვენ ვიყავით ძალიან შოკში, იმიტომ რომ ეს ბავშვები იმდენად მამაცები არიან, რომ შეძლეს გადაელახათ ეს ყველაფერი. თუნდაც ირანელი ბავშვებისთვის ჩვენ ვიცით დღეს ხობით რა სიტუაცია ირანში, არანაირი პრობლემა არ ყოფილა იმისთვის, რომ თუნდაც გოგები ბიჭებთან შესულიყვნენ კომუნიკაციაში, ან რამე ამდაგვარი. და ანუ ეს იყო ყველაფერი, ანუ ის რაც ჩვენ ამ ბავშვებმა დაგვანახეს, იყო იმდენად ფასდაუდებელი, რომ ყველა ის შრომა, ყველა ის გათერებული ღამეები, რაც ჩვენ გავიღეთ, ღირდა ყველანაირად. და ასე უნდა აღინიშნოს, თუ როგორ შეიცვალნენ ბავშვები აი ამ 8 დღის განმავლობაში, რომ ჩამოვიდნენ, ყველა იყო ანუ ზოგი მათგან რაღაც ჩაკეტილი იყო, ანუ არანაირი კომუნიკაცია არ ჰქონდათ. და ანუ ვიკითხეთ ეს ბავშვები, ანუ რატო არიან ესე, ანუ მათმა მეგობრებმა გვითხრეს, რომ ეს არის ჩვეულებრივი მოვლენა, იმიტომ რომ თავიანთ ქვეყნებში არიან ეს ანუ მსგავსი
ბავშვები და დღეს უკვე არიან საერთოდ სხვაბი, ან ძალიან ბევრს ლაპარაკობენ, აი სუ შეიცვალენ ეს ბავშვები და არის ასე უნაღიჩოს მერი, რომელიც არის პოლონელი რეჟისორი და რომელმაც ჩადო ყველაფერი იმისთვის, რომ დღევანდელი შოუ ყოფილიყო ძალიან მაგარი. დიდი მადლობა, მადლობა რომ იყავით ჩემი გადაცემის სტუმრები. მე მაყურებელს შევახსენებ, რომ ეს იყო სამხრეთის კარიბჭის ახალგაზრდული გადაცემა სტუმრად ვაკოსთან. დღეს ჩვენ ახალგაზრდული ფესტივალის Brave Kids-ის შესახებ ვისაუბრეთ, რომელსაც საქართველოს პირველად მასპინძლობს. შეგახსენებ, დღეს 18 საათზე შეგიძლიათ ახალციხის ტერიტორიაზე ფესტივალის დასკვნით ღონისძიებას დაესწროთ. ჩვენი გადაცემის სტუმრები საინტერესო წარმოდგენას გვპირდებიან. მე ორი კვირით გემშვიდობები, დიდი მადლობა რომ გვიყურეთ, კარგად ბრძანდებოდეთ.